სიყალბისა და სიცრუის შემქმნელთა მხილების დრო. ეთერშია მედია რენტგენი ლიზა გეგეჭკორთან ერთად. აი შენ და დახჩო. აზარია! რამდენიმე დღის წინ სწორედ ასეთი არც ისე სასიამოვნო და მით უფრო არც ისე სახარბიელო დილა გაუთენდა ნაცბელად ნაცვალ ბნელია ნიკანორს. გველი გამიზრდია უბეში. რეალურად ეს ნაწყვეტი დღევანდელი გადაცემის მოქმედ ორივე ფლანგის გმირს ეხება. ერთი სიტყვით შემოძვირფასო მაყურებლებო, გათენდა დილა და რა დილა. ისედაც ერთმანეთს დარეული ბნელია ტაისონ ხაბეს კლანებს დაუქოთეს და რა დაუქოთეს. ეს წუთია მომწოდეს ინფორმაცია, რამაც ძალიან გამაღიზიანა. რა უჯდება ნაციონალურ მოძრაობას თავმჯდომარის ნიკა მელიას შენახვა. სულ წელიწადში 1,471,000. ოპოზიცია, თქვენ ნამუსი გაგაჩნიათ? ჩვენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ხელმძღვანელობით კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის დირექტორის შეუპოვარი დათა ახალაიას მეთაურობით მთელი დეპარტამენტი 24 საათი ვებრძოდით კორუფციას, ორგანიზებულ დანაშაულს, კბილებამ და შეიარაღებულ კრიმინალებს, სიკვდილ სასიცოცხლო ბრძოლაში ყოველ დღე ადამიანების უსაფრთხოებას ვიცავდით, ქვეყნის კონსტიტუციურ უსაფრთხოებას ვიცავდით. არჩევნებში დამარცხების შემდეგ 2012 წელს სამშობლოდ დავტოვეთ. 10 წელი იძულებით პოლიტდევნილობაში ვართ. 10 წელი ჩემი გმირი მეგობრები საპრობილეში იხდიან არ ჩადენ ილსას ჯელს. საქართველოს პრეზიდენტი ქვეყნის აღმშენებელი მიხეილ სააკაშვილი პოლიტპატიმარია. ოპოზიციის ტელევიზიის ხელმძღვანელი ნიკა გვარამია საპრობილეში პოლიტპატიმარია და თქვენ ზოგიერთებმა ფუფუნება მოუწყვეთ თქვენს თავებს, ხალხი შიმშილობს და თქვენ მდიდრდებით. თქვენ ხართ ოპოზიცია, თქვენ ოქრო ვერცხლს დამონებულო ზოგიერთო ოპოზიციის წარმომადგენლებო. ჩვენს გაკვალულ გზაზე მოხვედით და 10 წელი ბრტყელ სიტყვებს ისროდით ჩვენზე, რომ პასუხისმგებლობას იღებთ იმაზე, რაც ხდებოდა. სად იყავით ოპოზიციის წევრები ნიკა მელია ასეთ მაღალ ანაზღაურებას რომ ინიშნავდა? თქვენი შემოსავალიც დასათვლელია, ამ საქმის მიჩუმათება არ შეიძლება. ვის აყრით ნაცარ თვალებში ხალხს, რომლებმაც მანდატი მოგცათ პარლამენტში შესასვლელად? იმ ხალხს ძარცვავთ? გამოსავალი იპოვეთ არა? ნიკა მელიას გაათავისუფლებთ დაკავებული თანამდებობიდან? თუ დადასტურდა სისხლის სამართლის დანაშაული ხალხის ნდობის ბოროტად გამოყენება, ხალხის ბიუჯეტის ფულის უკანონოდ მითვისება, მაშინ ყველა დამნაშავე, ყველა ციხეში. ისედაც ბნელ დღეში მყოფი ბნელია მთლად წაიშალა, ჩამოიშალა. კვლავ მისი საგულდაგულოდ ევროპებისთვის გადანახული კარგად ნაცნობი ვარდისფერი ქეჟუალები მოირგო და სადარდებელსა და გაეშანს მიეცა. ერთი საათის წინ მომხსნეს დირექტორობიდან. ხუმრა, ბადანა. მეხუმრება ბიჭო, გულზე ვარ გასიებული. არაფერია. მყავს აქ კაცი. ანუ ზურფასო მაყურებლებო, ყველაფერს აეხადა ფარდა. ახლა მუთაქა კერასინკიანი ხაბე. მალაკასოს! მალაკასოს! ამდენი წელია ხორხზე რომ სკდება ქველმოქმედებით თან. ამ 1,471,000 გაუშვებს ხელიდან? დიახაც, არ გაუშვებს. თანაც ნებისმიერ ფასად არ გაუშვებს. ხელებსაც დაამტვრევს და თითებსაც ამხელა ხვავის გამო სულ ყველა გამწევს. გავრცელებული ინფორმაციით, ნაციონალურ მოძრაობაში დაპირისპირების გამო ნიკა მელიას ხელი აქვს მოტეხილი. ინფორმაციას პარტიასთან დაახლოებულ წყაროზე დაყრდნობით დაიჯესტ ჯიავრცელებს. ინტერნეტ გამოცემის წყაროს ინფორმაციით, ნიკა მელიას ხელი სავარაუდოდ პარტიაში მორიგი ჩხუბის დროს დაუზიანდა. როგორია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე უცნობია. ბატონობრო, თქვენ ესე იგი ძეგლი იქნებათ, არა? ხვა ხო მოგწონთ? შესანიშნავია. როგორ იქნებათ? ხმლით, ფარით თუ კისერზე წურბლებით, ა? ნუ, ვითხარით? ნუ გერიდებათ? აგ ყუცავ შეუზრდელო შენო. ხო, ნუ ერთი სიტყვით ზურფასო მაყურებლებო, გადავწყვიტე ამ ყველაფერს სერიოზულად აღარც მევუყურო და აღარც თქვენ გაურებინოთ. სწორედ ამიტომ ამას იგით, ამ უსაშველო თვითუბედურებებითა და თვითგანადგურებით შეპყრობილ საზოგადოებაზე მხოლოდ ასეთი ფორმით თუ ვისაუბრებთ. რა შეიძლება ითქვას დასკვნის სახით? ერთი უბედურება ის არის, რომ ბნელიასნაირი ნაცმოძის მომსახურე პერსონალის წლიური ჩეკი ასე გამოიყურება. მეორე კი ის არის, რომ როგორი ფორმებითაც ებრძოდნენ ნაცები ქართველ ხალხს ხელისუფლებაში ყოფნის დროს, ზუსტად იგივე გზებით ებრძვიან ახლა ერთმანეთს. რა ვიცი, ბატი-ბუტი მოვიმარაგოთ და ჩავუჯდეთ ეს გადაგვრჩენია. და რაც მთავარია, სიცილი, ძვირფასებო, სიცილი. დღევანდელი მედია რენტგენი ამით დასრულებულია.
ერთმანეთს შეხვდებით ხვალ ტრადიციულად 17 საათზე, რა თქმა უნდა, პოზიტივის ეთერში. მე კი ჩემი მსხრივ, მშვიდობიან და უფეიქოს აღამოს გისურვებთ.